30 მარტს ფონდი იავნანა საქველმოქმედო კონცერტს გამართავს, რომელშიც სპეციალურად ფონდის მოწვევით მონაწილეობას მიიღებს ლეგენდარული პიანისტი ევგენი კისინი. ორგანიზატორების განცხადებით, ისინი 4 წელი ელოდებიან ამ პიანისტის სტუმრობას საქართველოში და მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი ვირტუოზი პიანისტი სრულიად უსასყიდლოდ საქართველოში გამართავს საქველმოქმედო კონცერტს. პროგრამაშია ბეთჰოვენის, შოპენის, პროკოფიევისა და ლისტის ნაწარმოებები. კონცერტი ფილარმონიის დიდ საკონცერტო დარბაზში 30 მარტს 20 საათზე გაიმართება. ბილეთის ფასები 15 ლარიდან იწყება და 120 ლარამდეა. Moskovis legendarული თეატრი პირველად წარდგება თბილისელი მაყურებლის წინაშე და ალექსანდრე გრიბოედოვის თეატრის დიდ სცენაზე პეტრე ფომენკოს დადგმებს გლები და ცხრები და ოჯახური ბედნიერებას წარმოადგენს. ალექსანდრე ოსტროვსკის პიესის მიხედვით დადგმული სპექტაკლი გლები და ცხრები თეატრის სავიზიტო ბარათია, რომელიც პირველად 1992 წელს დაიდგა ფომენკოს სახელოსნო სტუდენტების მონაწილეობით და დღემდე თეატრის რეპერტუარშია. ლევ ტოლსტოის რომანის მიხედვით შექმნილი სპექტაკლი ოჯახური ბედნიერება კი 2000 წელს თეატრალური პრემიერა თოლიათი დაჯილდოვდა. სპექტაკლების პარალელურად გრიბოედოვის თეატრის ფოიეში პეტრე ფომენკოს შემოქმედებისადმი და თეატრის 20 წლის იუბილესადმი მიძღვნილი გამოფენა მოეწყობა. ექსპონატთა შორის იქნება სტენდიც იმ სპექტაკლების ფოტოებით, რომლებიც ფომენკომ 1970-72 წლებში გრიბოედოვის თეატრში მუშაობის პერიოდში შექმნა. წარმოდგენები გრიბოედოვის თეატრში 18-დან 22 აპრილის ჩათვლით გაიმართება. That will see you through all the trials that life can offer. Have courage and be kind. 12 მარტიდან საქართველოს კინოთეატრებში კონკია გამოვა. ფილმი მოგვითხრობს ახალგაზრდა გოგონას სახელად, ელას თავგადასავალს. დაქვრივებული მამამისი მეორეჯერ ქორწინდება ლედი ტრემეინზე, რომელსაც ორი შვილი, ანასტასია და გრიზელა ჰყავს. მალე ელას მამა იღუპება და გოგონა ახალ, შურიან და ხარბ ნათესავებს შორის მარტო რჩება. ახლა ელას მოუწევს დედამისის უკანასკნელი სურვილი აღასრულოს და იყოს მამაცი და კეთილი. ბედნიერების მოპოვებაში კი მას ფერია ნათლია დაეხმარება. ფილმში მონაწილეობას იღებენ ჰეილი ეტველი, ლილი ჯეიმსი, ჰელენა ბონამ კარტერი, Kate Blanchett, Richard Medeni და სხვები. I hope to see you again, miss. And are you? თეთრმეთ მარტს კლუბ ტრიუმფში ცნობილი უკრაინელი მომღერალი ივან დორნი თავისი ახალი ალბომის პრეზენტაციას რენდორნს გამართავს. ცნობილი ტერეწამყვანი და დიჯეი ივან დორნი საქართველოს 13 კაციანი ბენდით ეწვევა. ბილეთების შეძენა მსურველებს ბილეთები ჯიზე შეუძლიათ. ჯგუფ პარანორმალი ყოფილმა წევრმა 2010 წლიდან სოლო კარიერა და საკუთარი სიმღერების გამოშვება დაიწყო. პირველი სადებიუტო ალბომი კი 2012 წელს გამოუშვა. კონცერტი კლუბ ტრიუმფში 14 მარტს 21 საათზე გაიმართება. ბილეთის ფასი 80 ლარია. Так и любила, как и люблю тебя. танцуют локтями все 22 მარტს ჰიპ-ჰოპ შემსრულებელი ელოუნი მისი შემოქმედების მოყვარულებს საქართველოში საჩუქარს გაუკეთებს. სოლო კონცერტი ივენთ ჰოლში გამართება, სადაც სტუმრებს შემსრულებელი ცოცხალ შოუს შესთავაზებს. ლევან გოროზია ცნობილი როგორც ელოუნი ქართველი წარმოშობის ჰიპ-ჰოპ შემსრულებელია. მან დაარსა ჯგუფი DJ Phil-თან ერთად. 2012 წელს კი დაიწყო სოლო კარიერა ლეიბლ Black Star-თან. კონცერტზე დასასწრები ბილეთის ფასი 55 ლარია. танцуют локтями все танцуют локтями где бы я не был без тебя